საკუთარ სიბრძნეზე დაყრდნობილი ჩვენი ცხოვრება, რომლის დეკლარირებას კი არ ახდენს მორწმუნე ადამიანი. მორწმუნე ადამიანის სიტყვა რა თაობს იყავნება შენ და უირაცოდვილი ვარ, მაგრამ სინამდვილეში ცხოვრების წესით და შინაგანი მდგომარეობით ეს ასე არ არის. და ჩვენ უნდა ვიპოვოთ ჩვენ თავში ის რაც ასე არ არის და როგორც არის ის დავინახოთ და გამოვასწოროთ. და ადამიანი რომელიც საკუთარი სიმართლით ცხოვრობს, აი რასაც ამბობს, რომ შენი სიბზნით მოხიბლული რო ხარ და შენი სიბზნის მიხედვით რო ცხოვრობ. გახსოვთ როგორ ამბობს უფალი, რომ თუ თქვენი სიმართლე არ აღემატება წიგნობრებისა და ფარისევლების სიმართლეს, ნუ დაგვავიწყდება, რომ ჩვენ არც წიგნობრული განათლება გვაქვს შესაბამის იმათ რო ქონდათ. და ჩვენც არც ფარისევლური რელიგიურობა გვაქვს იმათ რო ქონდათ, იმათ რელიგიურობაც და განათლებაც უმაღლეს დონეზე ქონდათ. ჩვენ სადმივალთ იმათთან და ჩვენ ხშირად ჩვენი განათლებულობით და ჩვენი რელიგიურობით ვიკვეხნით, იმიტომ რომ მაგარი რელიგიურები ვართ და მაგრა გვესმის ყველაფერი და ყველაფერს კარგად ვაკეთებ და განათლებაც გვაქვს, მაგრამ გვეუბნება თუ თქვენი სიმართლე არ აღემატებ. და თითქმის შეუძლებელია, რომ ჩვენი სიმართლე იმათ სიმართლეს აღემატებოდეს. და სწორედ ეს სიმართლე იქცევა დამაბრკოლებლად, რომ მათ ქრისტე ვერ ნახეს, ვერ ნახეს. მისი ყველაფერი ნახეს, მაგრამ აღდგომა ვერ ნახეს. ეს არის ის დამარკოლებელი. ეს საკუთარი ხედვა, საკუთარი სიბზნე, ეს რაღაც გაუვალი, გაუვალი კედელივით არის ჩვენსა და ღმერთ შორის. გაუვალი კედელივით.